ძალიან მცირეა და შლიან გაუთავებლად, მაგრამ თქვა მივარდნილ ადგილებში ხებია, სადაც თქვა კამერა არ დააფიქსირებს და არ დაიჭერს. ნუ ეს ასე ხა თავის დროზე ბენქსიც იმალებოდა ხო და არა მარტო იქ კეით ჰერინგიც იმალებოდა, მერე საერთოდ ვარსკვლავად იქცა, მაგრამ შედა განსაკუთრებული მდგომარეობა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი ასეთი სოციალური ზემოქმედების და პოლიტიკური სნახის ქვეშ არ იყვნენ, პირდაპირ შემიძლია გითხრა, ისინი მხოლოდ აი ქალაქის ესთეტიკურ მხარეზე ფიქრობდნენ, ხავტო და გადმოხატ, ცუდად მუშაობს, ფაქტობრივად არც ხელოვანს. არ სურს რომ ის ნამუშევარი განადგურდეს, ხომ ასეა? კი ბატონო, შეიძლება დაამუშავა და ამას ელაპარაკო, ეს იცი დროებით და გადაიშლება. კი ბატონო, დროებითი ფაქტორი მუშაობს. კედელი ასეთია, ყველაზე რთულად შესაძლებელია და ყველაზე იოლად წასაშლელი ხომ ასეა. ეს უბედურება, ხა მე თუ მონუმენტალისტი ვარ და ვიცი რაზეც ლაპარაკობ და ვიცი ეს აზრიშად გადაშლა და გადაშლა იდეოლოგიური მოსაზრებით, ხო? თუნდაც არ იყოს იდეოლოგიური დატვირთვით, მაგრამ რეალურად ცენზურას ყოველთვის ემორჩილება. ბუნებრივია ძალიან ცუდად მოქმედებს და რეალურად უკარგავს გემოს და განცდას ახალგაზრდა მხატვარს თუ თავის საქმელი გამოთქვას, მაგრამ ყოველთვის გავიმეორებ, პროტესტი არცად არ ჩაქრება და პროტესტი ყოველთვის ვიზუალურ გამოსახვის საშუალებას მოძებნის. თუნდაც არ იყოს ეს პროფესიულად შესრულებული. დღეს თვითონ შესრულების პრობლემა არ არის. სადრისის პრობლემაა. ესე იგი, აურაც ხელის საშუალება მედიუმატური კრიტერიუმი აღარ არსებობს. კიდე სტიკერი იყოს და კიდე რა ვიცი როგორ გინდა. თავარია სათქმელი იყოს და სათქმელი სიმძაფრე თავის ადგილს ყოველთვის მოძებნის. ასე რომ რეალურად არანაირი ფორმალური შეზღუდვა, არანაირი იდეოლოგიური შეზღუდვა კიდევ ხაზის გასმა და თუ ეხლა ეს არის პირდაპირ კაცმოძღვრული და პირდაპირ გაგებით ფაშისტური იდეოლოგია არ არის, ხო? აგრესიაზე აწყვეტს აი ესეთი არტ დემოკრატიზაციის პროცესში ყოფებით. საზოგადოების რეაქციას უყურებ, მე რო არის პასიური. ძირითადად ჩვენი საზოგადოება ამ შემთხვევაში ცოტა როგორც მოდუნებულია. თავის დროზე რამდენიმე კარგი სტენსილი გაისროლეს, ხალხი აღარ მახსოვს, თეთრი გაგოშა იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მოხდა მერე სასწრაფოდ წაშალეს ისინი, იმიტომ ძაფრი იყო. მაგრამ რეალურად მაინც ეთყობა არის მომენტი შიშის ფაქტორია, პატარა ქვეყანებით. მე ხლა ესე ძალიან ძაფრ სტენსილს ქუჩის რაღაცა ასეთ აქტივობას ამ შემთხვევაში გამოსახულებაში ნაკლებად ხედავ სამწუხაროდ.